Zaal Andronikashvili professori გვერდება პირდაპირ ეთერში დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბატონ ზაალ, პირველში რომ მოგვითხრათ, რას ემსახურება ეს კამპანია უნივერსიტეტის წინააღმდეგ, თქვენი აზრით, ვინ დგას ამ ყველაფრის უკან? ეს კამპანია უნივერსიტეტის წინააღმდეგ არ არის იზოლირებული კამპანია, ეს არის კამპანია, რომელიც დიდი ხანია მიმდინარეობს უკვე საქართველოში, ხდება მიზანმიმართულად ყველა მეტნაკლებად თავისუფალი სივრცის ოკუპირება რუსი ოლიგარქი ივანიშვილის რეჟიმის მიერ. ესეთი რაღაცა ჩვენ ნახეთ კულტურის სფეროში, ეს მოხდა საქართველოს სახელმწიფო მუზეუმში, ეს მოხდა კინოცენტრში და ცოტა ხნის წინ აქაც ნახეთ ჩვენ ეს განცხადებები და ეხლა უბრალოდ მოადგნენ უნივერსიტეტს და უნდათ რომ თავისუფლების ეს კერა და ძალიან მნიშვნელოვანი კერა ჩაიგდონ ხელში. წინასწარ მინდა გითხრათ რომ აქ ეს არ გამოუვიდა. არ გამოვა იმიტომ რომ სოლიდარულები ხართ პროფესორები, იქ მომუშავე ადამიანები და ასევე რომ გითხრათ ეს სოლიდარობაც რამდენად მნიშვნელოვანია ეს განცხადება რომელიც ჩვენ ნახეთ და 160-ზე მეტი პროფესორი აწერს ხელს სხვა მეთოდებით. 160-ზე მეტი პროფესორი ალბათ იმიტომ აწერს ხელს რომ დანარჩენებმა უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოასწრეს გულში ხელის მოწერა, თორე სინამდვილეში ალბათ გაცილებით უფრო განახლებადია. კი ბატონო, გაცილებით უფრო მეტი პროფესორი იქნებოდა ილიას უნივერსიტეტის პროფესორა და სტუდენტობა, ხო ჩვენ არ ვიჯნავთ ერთმანეთს სრულიად სოლიდარულია ამ საკითხში. უნივერსიტეტის ავტონომია ჩვენთვის არის უზენაესი ღირებულება და ჩვენ ამ ავტონომიას დავიცავთ ყველა იმ საშუალებით, რომელიც ჩვენ გვაქვს კანონის ფარგლებში. რაც შეეხება ბრალდებებს, რომელიც მოვისმინეთ, ამაზეც მნიშვნელოვანია პასუხი, როგორი შეიძლება იყოს, რატომ გაჩნდა აქ და ახლა ეს ბრალდებები თქვენ. ეს ბრალდებები არ არის სინამდვილეში, ეს არის ჩვეულებრივი აგორებული ბოროტების კამპანია, ხო, შავ პიარსაც არ ვიტყოდი, ესეც უკვე მოძველებული სიტყვაა და ვერ ასახავს კარგად იმ რეალობას, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ეს არის ძველი და ჩვენ ეს ვიცით საბჭოთა მეთოდებიდანაც, ვიცით ნაციონალ-სოციალისტური პროპაგანდისგანაც, იმედიც, პოსტივიც და რუსთავი ორიც დღესდღეობით აღარ არიან მედიები კლასიკური გაგებით, ეს არის პროპაგანდის მანქანა რეჟიმის ხელში. და ეს პროპაგანდის მანქანა შეიძლება მოიმართოს და გაავრცელოს ნებისმიერი ადამიანის შესახებ, ნებისმიერი ინფორმაცია სრულიად დამოუკიდებლად იმისგან, ეს რაღაცა სიმართლის ნატამალს შეიცავს თუ არა. სწორედ აი ამ კუთხით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა ტელემოყურებელმა იცოდეს, უნდა განვიხილოთ ამ ტიპის განცხადებები. ჩვენ კი არ დავიწყოთ იმის გარკვეულ ამაში რა არის მართალი და რა არ არის. სპეციალურად ეს განცხადებები კეთდება იმიტომ, რომ ადამიანს გაუჩინონ ეჭვი იმაში, რომ აი ის, ვისაც აქვს მაღალი რეპუტაცია, შეიძლება არ კონდეს, შეიძლება რაღაცა იყოს, ეს არის სპეციალური მანქანა, ასე ვთქვათ, რომელიც მიმართულია ადამიანების და ინსტიტუტების რეპუტაციის დასანგრევად და ქართველებში, საქართველოს მოსახლეობაში, ქართველ ამომრჩეველში მოქალაქეობრივი ინსტინქტების ჩასახშობად, ასე ვთქვათ, ხო? ამაზე მუშაობს ეს პროპაგანდის მანქანა, რომ ჩვენ დავკარგოთ იმედი, დავკარგოთ ნებისმიერი ორიენტირი ცხოვრებაში, ხო, აღარ გქონდეს არანაირი ავტორიტეტი. კრიტიკული აზრი საჯაროდ არის მოდეს, ვიცით რომ რაღაცნაირად ილიაუნი ყოველთვის მიიჩნეოდა როგორც ევროპული ღირებულებების თქვათ სივრცეთ და მუდმივად ისმის კრიტიკული აზრი. ეს არის ევროპული და ქართული ღირებულების სივრცე, ამას მინდა ძალიან გავუსვა ხაზი, იმიტომ რომ ილიას უნივერსიტეტი აგრძელებს იმ ტრადიციებს, რომელიც დაიწყო ილია ჭავჭავაძემ და დაამკვიდრა, შემდეგ გააგრძელა ივანე ჯავახიშვილმა და დღეს ვაგრძელებთ ჩვენ ილიას უნივერსიტეტში, ხო? ეს არის თავისუფალი აზროვნების ტრადიცია და ეს არის თავისუფალი ეროვნული აზროვნების ტრადიცია, იმიტომ რომ ჩვენ ვინახავთ აი იმ ეროვნულ ფასეულობებს, ხო, არა იმ ფსევდოეროვნულ ფასეულობებს, რომელსაც თქვათ აი პრორუსული ძალები ნათლავენ ეროვნულ ფასეულობებს, არამედ იმ ეროვნულ ფასეულობებს, რომელსაც იდგნენ ილია ჭავჭავაძე და ივანე ჯავახიშვილი. ხელისუფლებას რატომ ეშინია თქვენი აზრით? მე ჩვენ არაერთი თქვათ შავი კამპანია ვიხილეთ იგივე საქართველოს უნივერსიტეტის წინააღმდეგ, ფრანკლინის კლუბიც იყო ხელისუფლების მხრიდან ახსენები და არაერთი კამპანია, მათ შორის ხელისუფლების მხრიდან პროპაგანდისტული არხების მხრიდან წარმოებული იგივე მანამდე ჩვენ ვიცით და ნახეთ თვალყურს ვადევნებდით თავისუფალი უნივერსიტეტის გარშემო განვითარებულ მოვლენებს, ეს რაღაცნაირად საგანმანათლებლო სივრცეს ვერ ეხებოდა წლების განმავლობაში ასე უხეშად ხელისუფლება, თუმცა ვნახეთ ილეონის შემთხვევის მაგალითზე რისი გაკეთება შეუძლია ხელისუფლებას და პროპაგანდისტულ არხებს, რომ გვითხრათ რისი ეშინია დღეს ხელისუფლებას? რუსი ოლიგარქი ივანიშვილის რეჟიმს ეშინია ნებისმიერი თავისუფალი სივრცესთან. ეს რეჟიმი უკვე არის მომართული მიღებული ასე თქვა არა მარტო უბრალოდ ავტორიტარიზმის ტალღაზე ხო ეს არ არის რეჟიმი რომელიც ცდილობს საქართველოში ავტორიტარული მართლობის დამყარებას საკმე გაცილებით უფრო მძიმე და ეს არის ასე თქვა აი იმ ბოროტების მანქანის ქართული ფილიალი რომელსაც დღეს ჰქვია რუსეთი ან რუსეთის იმპერია. ხო? და ესენი მოქმედებენ ერთი სცენარით. ანუ ის თქვა შეტევა რომელიც რუსეთში ხო მიმდინარეობდა რუსული უნივერსიტეტების წინააღმდეგ, ხო და იქ დაიშალა ფაქტიურად აღარ არსებობს არც ერთი თავისუფალი უნივერსიტეტი, ყველა უნივერსიტეტის ოკუპაცია მოხდა. იმ სცენარით, იქ დაწერილი სცენარებით მოქმედებენ ისინი აქაც და რომ შეხედოთ თქვა როგორ მიდიოდა რუსეთში საქმე, ეს იყო ზუსტად ისე, ხო? გამოვიდოდა რაღაც ტელევიზია, რაღაცას დააბრალებდა, მერე იქ შედიოდა პროკურატურა მე შედიოდა ის ეს და ხდებოდა ასე ვთქვათ ამ უნივერსიტეტის დამარცხება. ამ მეთოდების წინააღმდეგ რა უნდა დაუპირისპირო თქვენ ამ მეთოდებს? ქართული სამოქალაქო საზოგადოება მაინც უფრო ძლიერია ვიდრე ვთქვათ რუსული. ჩვენ გვაქვს ჯერ კიდევ ძალიან დიდი საერთაშორისო მხარდაჭერა. ჩვენ ილიესის უნივერსიტეტის შემთხვევაში ჩვენ გვექნება უდიდესი მსოფლიო სოლიდარობა, აკადემიური თანამეგობრობის დაწყებული ბერკლიდან დამთავრებული ტოკიოთი და დაწყებული რეიკიავიკით დამთავრებული კეიპტაუნით. გეკმაოთ რაიმე ტიპის აქტივობა სამემართულებით რომ საქმის კურსში ჩააყენოთ კონკრეტული ადამიანები. ეს აქტივობა დაწებულია უკვე იციან უკვე ჩვენმა კოლეგებმა რა ხდება და თუ ეს გაგრძელდა ასე ვთქვათ აი ეს რაღაცა უხამსი შეტევა უნივერსიტეტის მიმართ ცხადია რომ ჩვენ თავს დავიცავთ და მათ შორის დავიცავთ თავს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების და მეგობრების დახმარებითაც მაგრამ არა მარტო ეს არ არის მარტო საერთაშორისო დახმარება ჩვენ უბრალოდ ვიცით და დარწმუნებულები ვართ რომ ქართული სტუდენტობა დანარჩენი უნივერსიტეტები ყველა იდგება ილიას უნივერსიტეტის და საერთოდ ყველა იმ თავისუფლების კუნძულის გვერდით და ყველა იმ ეროვნული კუნძულის გვერდით რომელიც დღეს შემორჩა როგორია ბატონო ზაალ სტუდენტების განწყობა მე რამდენადაც ვიცი და გითხარით კიდევაც ჩვენ ერთმანეთს არ მიჯნავთ ასე ვთქვათ პროფესორად და სტუდენტობა ჩვენ ვართ ერთი უნივერსიტეტი გვაქვს საერთო ფასეულობები ეს ფასეულობები ჩვენ გვაინტერესებს მათ შორის ამ ფასეულობებში არის თავისუფალი აზროვნება და უნივერსიტეტის ავტონომია და ჩვენ გულისხმობ სტუდენტებიც და პროფესორებიც ამ ფასეულობებს დავიცავთ ნებისმიერ შემთხვევაში. ასევე საინტერესო თქვენი მოსაზრება მოვისმინოთ ახალ მინისტრთან დაკავშირებით გიორგი ამილახვარი დაინიშნა ამ პოზიციაზე. თქვენ როგორ ხედავთ მის ჩართულობას პროცესში? იქნება თუ არა რაიმე ტიპის კომუნიკაცია ან რამდენად მნიშვნელოვანია იგივე დააფიქსიროს სამინისტრო მინისტრმა თავისი პოზიცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით? არ ვიცი, მე არ მგონია ეს მარტო ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. არ ვიცი რა სიტყვის განათლების სამინისტრო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პრობლემა ის კი არ არის რომ რაღაც ჩვენ საქართველოში არ აყვავს ასე თქვა დამოუკიდებელი მინისტრები ეს არის ერთიანი რეჟიმი ასე თქვა კიდევ ერთხელ გავიმეორებ რუსი ოლიგარქი ივანიშვილის რეჟიმი სადაც ცალკეული მინისტრები არ არიან პოლიტიკური ფიგურები ისინი არიან დანიშნულები არა თქვა მათი პოლიტიკური ძალის ან მნიშვნელობის მიხედვით არამედ სრულიად სხვა კრიტერიუმებიდან გამომდინარე და ამიტომაც ცალკეული მინისტრი ვერასდროს ვერ იტყვის რასაც არ უნდა ფიქრობდეს სინამდვილეში იმისგან განსხვავებულს რასაც ტირაჟირებენ უკვე ეს ტელევიზიები რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, რომლების ტელევიზიები არ არიან კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, ეს არის რეჟიმის პროპაგანდისტული მანქანა, ხო? დავივიწყოთ, რომ ეს არის მედია, რომ ამ ამას თავისუფალ მედიასთან საერთოდ რამე შეხება აქვს, ეს არის პროპაგანდის მანქანა, ხო? და ეს არის პროპაგანდის, ბინძური პროპაგანდის მანქანა პირდაპირ. ბატონ ზაალ, ჩვენ ერთის მხრივ ხედავთ რა ხდება ქუჩაში, როგორ აკავებს ხელისუფლება სამოქალაქო აქტივისტებს, უფლებადამცველებს, იურისტებს, ასე შემდეგ მეორეს მხრივ ხედავთ როგორ ებრძვის ივანიშვილის ხელისუფლება ილია სახელმწიფო უნივერსიტეტს და არა მარტო ილია უნის, რომ გითხრათ ეს რა ტიპის თქვათ მართლობასთან, რა ტიპის ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე და თქვენი აზრით აი ამ დაპირისპირებასთან და ამ უხეშ მეთოდებთან გასამკლავებლად რამდენად მნიშვნელოვანია რომ მოქალაქეები მაინც იყვნენ ფხიზლად და არ შეეშინდეთ იგივე სამართალდამცველების გამოვიდნენ ქუჩაში და საპროტესტო აქციებშიც მიიღონ მონაწილეობა. ბუნებრივი ეს პროცესები მიზნად ისახავს იმას, რომ რაღაცნაირად საპროტესტო სივრცე იყოს ჩახშული ხო ქვეყანაში. დიდი მადლობა. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ეს ამას არა მარტო თქვა ჩვენ ვამბობთ, არამედ უკვე საერთაშორისო თანამეგობრობისთვის არის ნათელი, რომ ჩვენ საქართველოში ყავს სრულიად არადემოკრატიული რეჟიმი, ძალიან ბილად რო ვთქვათ, სინამდვილეში ეს გახლავთ კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზს, რუსი ოლიგარქი oligarchy Ivanishvili's regime. Russian oligarchy Ivanishvili's regime is not only is mockmedebs in canonabit, რომელიც დაწერილია რუსეთში და იგივე სცენარებით და ამას ჩვენ ხედავთ ყოველ ნაბიჯზე. Სამწუხაროდ ივანიშვილის რეჟიმის მანევრის სიჩქარე, ასე ვთქვათ, პირდაპირ არის დამოკიდებული იმაზე, რა ხდება დღეს უკრაინაში, ხო? იმიტომ რომ რაც უფრო მალე წააგებს რუსეთი ამ ომს, მით უფრო მალე ჩამოიმსხვრევა, ასე ვთქვათ, ივანიშვილის რეჟიმიც და ამიტომ ჩვენ ხედავთ, რომ ბოლო თვეებში ძალიან დაჩქარდა აი ეს ანტიდემოკრატიული ტენდენცია და დაიწყო ასე ვთქვათ აი სრულიად მართლა რუსული მეთოდებით დაკავება ქუჩაში, იმიტომ რომ ცარიელი პლაკატის გამო თქვენ იცით რომ სხვა დედამიწაზე არც ერთ ქვეყანაში არავინ არ დაუჭერიათ გარდა თქვათ რუსეთისა, ხო? ჩვენ ხედავთ რომ საქართველოში დღეს იგივე ხდება. მაგრამ ისე მინდა ხაზი გაუსვა საქართველოს ამომრჩევლები, ქართველები არიან ბევრად უფრო სხვანაირები, ასე თქო ჩვენი სამოქალაქო საზოგადოება არის განსხვავებული და ჩვენ ნახეთ მარტში რომ ამ სამოქალაქო საზოგადოებამ აჩვენა თავისი ძალა, ხო? გამოვიდა ძალიან ბევრი ადამიანი, არა მარტო თბილისში, არამედ საქართველოს სხვა ქალაქებში და პირდაპირ უთხრა უარი აი ამ რუსულ კანონს, რომლის შემოებასაც ცდილობდა ქართულოსნებმა. მე ვფიქრობ, რომ ქართულოსნების აი მართლობის ხანის წაის დასასრული, სწორედ ასე თქვენი აზრით, ასე ქართულოსნების დასასრული, თქვა ამ პარტიის ასე გამოიყურება თქვენი აზრით, ასე რომ უხეშად რომ თქვა მართლობის გულის აი ბოლო ჟამი უხეშად რომ თქვა, სწორედ აი ასე გამოიყურება. ანტიდასავლური განცხადებები, თქვა პრორუსული რიტორიკა, აი ეს ყველაფერი არის თუ არა, თქვა ფინიში ივანიშვილის მთავრობის. ვიღაბი ჩამოძვრა, ასე თქვა, ამ რეჟიმს და ნუ მისი ასე თქვა აშკარა პრორუსული სახე გამოჩნდა და მეთოდებიც, ხო? როგორი იქნება მისი ბოლო და ფინიში ამის თქმა სამწუხაროდ მე არ შემიძლია, მაგრამ ნუ შეიძლება რამდენიმე მეტად ნეტაკლებად კარგი საშუალება ვიხილოთ ამისინ. პირველი რა თქმა უნდა ეს არის არჩევნები, სადაც მე მართლა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ქართველი არჩევლების დიდი ნაწილი სრული უმეტესობა უარს ეტყვის რუსულ მართლობას საქართველოში, რუსული მართლობის დამკვიდრებას საქართველოში და ჩვენ გვექნება საშუალება უკვე გადავდგათ დიდი ნაბიჯები ევროატლანტიკური სივრცისაკენ, ამ სივრცეში უკვე სრული ინტეგრაციისაკენ და დავასრულოთ ეს ჩვენი პოსტსაბჭოთა პერიოდი, ამოვწუროთ მთლიანად ეს ჩვენი საბჭოთა მემკვიდრეობა, რომელსაც განასახიერებს დღეს ქართული ოცნება და გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრები.